Ილამ მშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ კომერსანტის დილა ეთერში ნოდარ სირბილაძესთან და სალომე სოსელიასთან ერთად და ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას სტუმართან ერთად უნდა ვისაუბროთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებაზე კონგრესზე რომელიც გაიხსნა თბილისში საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში უფრო კონკრეტულად ეს არის პოსტსაბჭოთა სივრცეში პირველად როდესაც ჰეგელის 35-ე საერთაშორისო კონგრესი გაიხსნა რომელიც ჰეგელის საერთაშორისო საზოგადოების ეგიდით ყოველ ორ წელიწადში ერთხელ ტარდება და სხვადასხვა ქვეყანაში ამიტომ და წელს ეს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის გამომდინარე იქიდან რომ წელს თბილისი და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი შეარჩიეს როგორც მასპინძელი ამ კონგრესის სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ თავად ღონისძიების მიმდინარეობაზე და ამას გარდა ეს რას ნიშნავს ჩვენთვის იმ საგანმანათლებლო სივრცისთვის რას მოუტანს სწორედ აი ესეთი კონგრესის მასპინძლობა ამას გარდა გვაინტერესებს მიმდინარე ამბები სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით როგორი ვითარება არის თქვა სტუდენტებთან დაკავშირებით მოკლედ ყველაფერს უკვე თამარ ლომინაძე საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ვიცერექტორი პროფესორი შემოგვერთდება და ამ თემებზე ვისაუბრებთ მოგესალმებით ქალბატონ თამარ მოგესალმებით დილამშვიდობისა. დილამშვიდობის მადლობა თქვენი დროისთვის. მოდით სწორედ კონგრესზე საუბრით დავიწყოთ, რომელიც ჰეგელის 35-ე კონგრესი, რომელიც გაიხსნა ტექნიკურ უნივერსიტეტში. თავდაპირველად მოდით ისტორია გითხარით, რატომ და როგორ შეარჩიეს ტექნიკური უნივერსიტეტი, როგორც მასპინძელი ამ კონგრესის. და დავამატებ, რა საძლევს ტექნიკურ უნივერსიტეტს ესეთი ტიპის მასშტაბური ღონისძიების მასპინძლობა. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის, ძალიან დიდი მადლობა ინტერესისათვის საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის მიმართ და მართლაც ჩვენ ძალიან ამაყები ვართ და ძალიან ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა, რომ ისეთი მნიშვნელოვანი კონგრესი, როგორიც არის ჰეგელის 35-ე საერთაშორისო კონგრესი, რომელიც საიუბილეო თარიღს ემთხვევა, არის ჰეგელის საზოგადოების 70 წელი. სწორედ საქართველოში და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ტარდება. მინდა გითხრათ, რომ ეს არის პირველი შემთხვევა არამხოლოდ საქართველოსთვის, არამედ რეგიონისთვის, რომ ჰეგელის საზოგადოებამ თავისი ესეთი მნიშვნელოვანი ღონისძიების ჩასატარებლად აირჩია საქართველო და კონკრეტულად საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი. გეტყვით, რომ ეს არის ღონისძიება, ეს არის კონგრესი, რომელიც ორ წელიწადში ერთხელ ტარდება. წინა კონგრესი ჩატარდა ზადარში, ხორვატიაში და სწორედ იქ ჰეგელის საზოგადოების ერთობლივი გადაწყვეტილებით საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი გახდა 2024 წლის კონგრესის მასპინძელი. ხორვატიას შეხვედრას ესწრებოდა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორი ბატონი დავით გურგენიძე და მინდა ვთქვა, რომ ისი ძალიან დიდი დამსახურება არის ჩვენს პროფესორებსა და მეცნიერებთან ერთად, რომ სწორედ საქართველო იყო არჩეული, საქართველოს პოტენციალი იქნა შეფასებული იმ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, რომ ჩვენ დიახ შევძლებდით ასეთი ღონისძიების მასპინძლობა საქართველოში და მინდა გითხრათ, რომ გუშინ ძალიან წარმატებით გაიხსნა ეს კონგრესი. საქართველო მასპინძლობს ყველა კონტინენტის წარმომადგენელს დაახლოებით 250 დელეგატი არის ქართველების ჩათვლით ამ კონგრესის მონაწილე და მიდის მნიშვნელოვანი საუბრები ისეთ ზოგად საკაცობრიო თემებზე, როგორიც არის სიკეთე და ზნეობა, მშვიდობა და თქვენ მოგეხსენებათ დღეს, რაოდენ მნიშვნელოვანი არის ეს თემები, რაოდენ მნიშვნელოვანი არის, რომ ამ დონის მეცნიერები საუბრობენ ასეთ საკითხებზე და რაც ყველაზე მთავარია, ესაუბრებიან ჩვენს ახალგაზრდებს. ჩვენს უცხოელ დელეგატებს შორისაც ძალიან დიდი ნაწილი არის განსაკუთრებით ახალგაზრდა სადოქტორო საფეხურის სტუდენტების და ქართული მხრიდანაც წარმოდგენილი არიან ჩვენი დოქტორანტურის საფეხურის სტუდენტები, რომელთათვისაც ეს არის უდიდესი სკოლა და უდიდესი გამოცდილება. გარდა იმისა, რომ ისინი ისმენენ მსოფლიოში ფილოსოფიის დარგში ჰეგელის მიმართულებით, თუ კი ვინმე არსებობს დღეს ამ სფეროში წამყვანი მეცნიერი, რომლის აზრიც არის განსაზღვრელი, ყველა ჩვენთან არის, ყველა საქართველოს და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტია და ჩვენს ახალგაზრდებს აქვთ უპრეცედენტო შესაძლებლობა ისწავლონ მათგან, მოისმინონ მათი სიტყვა და შემდეგ თავის სამომავლო საქმიანობაში ეს ყველაფერი როგორც საფუძველი ისე განიხილონ. და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, რომ კონგრესი, კონფერენციის უმთავრესი დანიშნულება ეს არის კონტაქტები. და აქაც მინდა გითხრათ, რომ ჩვენს ახალგაზრდებს და იმ ახალგაზრდებს უცხოელებს, რომლებიც ჩვენთან არიან სტუმრად, აქვთ ძალიან დიდი შესაძლებლობა, რომ
დაუკავშირდნენ, გაცვალონ კონტაქტები, სამომავლო თანამშრომლობის გეგმები აწყობდნენ. ეს წარდგება არამხოლოდ საქართველოს, არამედ ზოგადად ყველას, ვინც დღეს ფილოსოფიის დარგში აქტიურად მოღვაწეობს. აი, ქალბატონ თამარ, კულტურულ ღონისძიებებსაც შევეხოთ პროექტის კონგრესის ფარგლებში. კონკრეტულად რა ტიპის ღონისძიებები იქნება, რა აქტივობებია დაგეგმილი? კი ბატონო, ძალიან დიდ ხანს გრძელდება ეს კონგრესი, ასე ვთქვათ, როდის იხურება უკვე ალბათ რაღაც საზე იმ ნაწილი იქნება ეს. მადლობა ამ შეკითხვისათვის. მინდა გითხრათ, რომ კონგრესის ორგანიზებაში საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს ძალიან დიდი მხარდაჭერა გაუწია და მისი ერთ-ერთი მთავარი და მხარდამჭერები და დამხმარეები იყვნენ საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და საქართველოს კულტურის სამინისტრო. სწორედ მათი დაფინანსებით ჩვენ შევძელით, რომ ეს კონგრესი ყოფილიყო, რაც შეიძლება უფრო წარმომადგენლობითი და მოგვეცვა, როგორც კულტურა, არა მხოლოდ სამეცნიერო მხარე, არამედ კულტურა. და იცით თქვენ, რომ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი ერთ-ერთი აკვანია კულტურის საქართველოში, ალბათ ვერ დავასახელებ ვერც კულტურის რაიმე მმართულებას, ვერც სპორტისას, სადაც საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის წარმომადგენელს თავისი ხმამაღალი სიტყვა არ ქონდეს ნათქვამი. გუშინ უკვე დავიწყეთ ჩვენ ეს კულტურული ღონისძიება, კულტურული მხარე კონგრესის და ჩატარდა საღამოს ჩვენი სტუდენტური თვითშემოქმედებითი კოლექტივების კონცერტი. ჩვენ შევეცადეთ, რომ წარმოგვედგინა ჩვენი ახალგაზრდა პირველ კურსელი, მეორე კურსელი, მესამე კურსელი სტუდენტების თვითშემოქმედება. ეს იყო როგორც ვაშთა კაბელა, ჩვენი ცნობილი ვაშთა კაბელა, რომელმაც მრავალი თაობა აღზარდა და ისეთი თაობა მოდის კიდევ, ქალბატონ ციციის ფალავანდიშვილს ძალიან დიდი მადლობა ამისათვის, რომ დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ არაერთხელ ვიამაყებთ ჩვენ ამ ბავშვებით. ჩვენი ქორეოგრაფიული ანსამბლი მერანი, რომლებიც ფრინავენ სცენაზე და ჩვენ სტუდენტებს, ჩვენ სტუმრებზე წარმოუდგენელი შთაბეჭდილება მოახდინეს. ჩვენი ანსამბლი ქალდეა, ჩვენი გოგონები უკვე რამოდენიმე წელია, მე მგონი 15 წელზე მეტი არის, რამოდენიმე თაობა გამოიცვალა ამ ანსამბლმა და ეხა უკვე ახალი თაობა მოვიდა. ანსამბლი ფესვები, რომლებიც სულ რამოდენიმე წლის წინ დაფუძნდა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, თუმცა ბატონ დავით უზნაძეს ხელმძღვანელს ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ახალგაზრდებთან მუშაობის. კიდევ მრავალი ახალი თაობის წარმომადგენლები იღებდნენ მონაწილეობას ამ კონცერტში. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი სტუმრებისთვის ეს იყო ნამდვილად დაუვიწყარი საღამო. მათ შეიქმნეს, ბევრი მათგანი პირველად იყო საქართველოში და მათ შეიქმნეს პირველი წარმოდგენა, პირველი შთაბეჭდილება, როგორი არის და რას ნიშნავს ქართული კულტურა. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ ჰეგელის საზოგადოება ყავს ერთი ესეთი მნიშვნელოვანი გამორჩეული წევრი, რომელიც ამავდროულად არის პიანისტი, პროფესორი ვლადიმერ შტუპელი. 3 ოქტომბერს საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში 8 საათზე დაგეგმილი არის ბატონი შტუპელის კონცერტი, რომელიც იქნება არამხოლოდ კონცერტი, არამედ ის ისაუბრებს მუსიკისა და ფილოსოფიის, განსაკუთრებით ჰეგელის ფილოსოფიის სინთეზზე. იქნება ძალიან საინტერესო კონცერტი და ყველას გეპატიჟებით, თუ კი ვინმეს დრო და შესაძლებლობები გაქვთ. ვესტუმროთ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ადმინისტრაციულ კორპუსში, ივანე ჯავახიშვილის სახელობის დარბაზში. თქვენ ნამდვილად ძალიან საინტერესო ღონისძიება გელოდებათ. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ჩვენ გეგმავთ პატარა ექსკურსიებს ჩვენი სტუმრებისთვის, გავაცნოთ ჩვენი საქართველო, ჩვენი არქიტექტურა, ჩვენი კულტურა და გვინდა, რომ ამ კონგრესის შემდეგ საქართველო მათთვის გახდეს ერთ-ერთი მშობლიური მხარე, სადაც ყოველთვის მოუნდებათ დაბრუნება და სადაც ყოველთვის დახვდებათ მათ ისეთი რაღაცა, რაც მათ აი ამ სულიერ საზრდოს მოუტანს და მიაჯაჭვავს მათ როგორც ერთ-ერთ საქართველოს მხარდამჭერებს. აი, მოდი ახლა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. კიდევ ერთ საინტერესო რა არის, სასწავლო წელი დაიწყო ქალბატონ თამარ და მაინტერესებს ამ შემთხვევაში როგორ შეხვდით, როგორ დაიწყეთ უკვე სასწავლო წელი, რამდენად მოთხოვნა არის მზარდი თქვენთან სტუდენტების მხრიდან, აი ამ ტენდენციებზეც რო ვისაუბროთ და ძირითადად რა მიმართულებები გამოირჩევა. ასევე აქაც მინდა გითხრათ, რომ დღეს წელს საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში
უპრეცედენტოდ მაღალი მიღება იყო ბოლო წლებთან შედარებით და რაც ყველაზე მთავარი არის და ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის მოვიდა აბიტურიენტების დაახლოებით 90-95% ისეთი რომელსაც თავის არჩევანში პირველ ადგილას საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი ეწერა. ეს ნიშნავს იმას, რომ ბავშვები მოვიდნენ უკვე მოვიდნენ მიზანი თულად იმ პროგრამებზე, რომელსაც საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი სტავაზობს მათ და ეს არის ძალიან კარგი წინაპირობა იმისა, რომ ბავშვები ჩამოყალიბდნენ პროფესიონალებად გააზრებულად იმ მიმართულებით, რაც მათ დაგეგმილი ჰქონდათ. ამისათვის საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი ყველაფერს გააკეთებს. ჩვენ მათ დავხვდით ახალი პროგრამებით, ჩვენ მათ დავხვდით პრიორიტეტული პროგრამებით, ჩვენ მათ დავხვდით განახლებული ინფრასტრუქტურით და ძალიან დატვირთული სტუდენტური ცხოვრებით. ჩვენი პირველ კურსელები უკვე იყვნენ, გარკვეული ჯგუფი უკვე იყო და გარკვეული გაწერილი არის დროში გაცნობით ექსკურსიებზე და მოგეხსენებათ, რომ აი ესეთი ექსკურსიები ძალიან მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ ბავშვებმა ერთმანეთი გაიცნო, დაახლოვდნენ. ჩვენ ჩავატარეთ სტუდენტების მიღების ღონისძიება, ჩვენ ყველა ფაკულტეტზე გამართა შეხვედრა პირველ კურსელებსა და მაღალ კურსელებს შორის, იცით რომ ესეთ სტუდენტები ერთმანეთში ერთიენით საუბრობენ და სტუდენტებს შორის გაცვლილი ინფორმაცია გაცილებით კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე თუ ადმინისტრაცია მიაწოდებთ მათ ინფორმაციას რაღაცა გარკვეული ღონისძიებების შესახებ. ჩვენ გვაქვს სტუდენტური კლუბები, აბსოლუტურად ყველა მიმართულებით, იქნება ეს ინჟინერია, ტექნოლოგიები თუ ჰუმანიტარია და ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ სტუდენტებს ძალიან საინტერესო სტუდენტურ ცხოვრებას ვთავაზობთ. გარდა ამისა, ჩვენი სტუდენტური ბარათები მოგეხსენებათ ჩვენ თანამშრომლობს საქართველოს ბანკთან და უკვე გვაქვს მოლაპარაკება მთელ რიგ კომპანიებთან, სადაც თუკი ჩვენი სტუდენტები ისარგებლებენ გადახდის დროს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტური ბარათით, მათ მნიშვნელოვანი ფასდაკლებები ექნებათ, მნიშვნელოვანი წახალისებები ექნებათ და ძალიან გვინდა, რომ სტუდენტებმა თავი იგრძნონ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, როგორც სახლში და მართლა იყვნენ დარწმუნებულები იმაში, რომ ყველა ჩვენთაგანი, როგორც პროფესორები, ასევე ადმინისტრაცია, ვაქ ვართ იმისათვის, რომ მათ მაქსიმალურად კარგად მოვემსახუროთ და ისინი ჩამოვაყალიბოთ არა მხოლოდ როგორც კარგი პროფესიონალები, არამედ როგორც კარგი ადამიანები და საზოგადოების კარგი წევრები. კი ბატონო, ეს ალბათ სწორ უნიშნელოვანესი არის სწორედ ამ მიმართულებით ზრუნვა საზოგადოების განვითარების ნაწილში. თქვენ ახსენეთ, რომ რეკორდული რაოდენობის სტუდენტები მიიღო ტექნიკურმა უნივერსიტეტმა ჯამში, ჯამურად სულ ახლა რამდენი სტუდენტი ყავს ტექნიკურ უნივერსიტეტს და თუ შეგიძლიათ გითხრათ ფაკულტეტების მიხედვითაც ყველაზე პოპულარული თქვათ რომელი არის არჩევანი სტუდენტების მხრიდან უფრო მეტად, ხო, აი რა არის ყველაზე მოთხოვნადი ასე თქვათ პროფესიები ამ ეტაპზე თქვენთან? მოგესალმებით, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი არის ერთგვარად ნიშური უნივერსიტეტი. ჩვენ ვამზადებთ ინჟინერებს, ჩვენ ვამზადებთ საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით და ჩვენ გვაქვს ძალიან ძლავრი ჰუმანიტარული მიმართულებაც, რისი დადასტურებაც არის ასევე აი ეს კონგრესი, რომელიც გამართა, ეხლა მიმდინარეობს საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში. თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ჩვენი ესეთი ტრადიციული მიმართულებები, რომელზედაც ძალიან მიხარია, რომ მოთხოვნა მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. ეს არის არქიტექტურა, ეს არის მშენებლობა, ეს არის ენერგეტიკა. კონკურსი იყო წელს საკმაოდ დიდი გეოსამთო საქმეზე და გეოლოგიაზე და თქვენ მოგეხსენებათ, რომ თუკი ვლაპარაკობთ ქვეყნის განვითარებაზე, თუკი ვლაპარაკობთ ეკონომიკაზე, სამთო საქმისა და გეოლოგიის გარეშე ეს წარმოუდგენელია. წლების წინ სამწუხაროდ ეს მიმართულება ისეთი პოპულარული, მაგრამ აი წელს უკვე ჰქონდა კონკურსი, წელსაც ჩარშანაც და ბავშვები როგორც გითხარით მოვიდნენ პირველი არჩევნით და მიზანდასახულად იცოდნენ სად მოდიოდნენ და რატომ. ძალიან დიდი კონკურსი ჰქონდა კომპიუტერულ მეცნიერებებზე, კომპიუტერულ ტექნოლოგიებზე, არ მინდა რომელიმე გამომრჩეს, დიზაინის სკოლა, სამართალი, მინდა ვთქვა, რომ ნამდვილად ვერ დავასახელებ მე დღეს ვერც ერთ მიმართულება, სადაც ჩვენ წელს სტუდენტების ნაკლებობა გქონდა. და რაც მნიშვნელოვანი არის, კარგი სტუდენტები, ყველა სტუდენტი ყველა კარგია რა თქმა უნდა, მაგრამ აი თუ რეიტინგის მიხედვით შევხედავთ, მოვიდნენ ბავშვები, რომლებიც პირველი არჩევანი იყო საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი.
კი ბატონო, დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. თამარ გომინაძე საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ვიცერექტორი, პროფესორი იყო ჩვენთან ერთად და ჩვენ ვისაუბრეთ იმ კონგრესზე, რომელიც გაიხსნა ტექნიკურ უნივერსიტეტში, ჰეგელის 35-ე საერთაშორისო კონგრესი, რომელიც ორ წელიწადში ერთხელ ტარდება და წელს მასპინძელი სწორედ საქართველოს თბილისი და ტექნიკური უნივერსიტეტია.